საქართველოსა და ჩინეთის სახალხო რესპუბლიკაში სტრატეგიული პარტნიორობის შესახებ გავრცელებული ინფორმაციასთან დაკავშირებით შემიძლია ვთქვა, რომ ეს საქართველოს ხელისუფლების არჩევანია და სწორედ საქართველოს ხელისუფლების გადასაწყვეტია, თუ როგორი ურთიერთობაა სასურველი პეკინსა და თბილისს შორის. Ბევრმა სახელმწიფომ პეკინის მიერ წამოწყებულ გეოპოლიტიკურ პროექტებს ზურგი აქცია. ეს მას შემდეგ მოხდა, რაც ამ ქვეყნებმა გააცნობიერეს, რომ ეს პროექტები მათთვის სარგებლის მომტანი არ იყო. Am ფონის გათვალისწინებით, თუ საქართველოს ხელისუფლებამ გადაწყვიტა ამ პროექტებში ჩართვა, იმედი მაქვს, რომ ეს საქართველოსთვის სარგებლის მომტანი იქნება.